მიიღებს თუ არა ევროპარლამენტი ბიძინა ივანიშვილის პერსონალური სანქციების დაწესების მოთხოვნის შესახებ რეზოლუციას. ევროდეპუტატები საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებულ რეზოლუციას კენჭს. სავარაუდოდ ხვალუღრიან. ევროპარლამენტში რეზოლუციის ხუთი პროექტია წარდგენილი, რომელთაგან ორში ბიძინა ივანიშვილის შესახებაც არის საუბარი. ცნობილია, რომ დეპუტატები კენჭისყრაზე ბიძინა ივანიშვილის დასანქცირებასთან ერთად მიხეილ სააკაშვილის საზღვარგარეთ სამკურნალოდ გადაყვანასაც მოითხოვენ. ევროპარლამენტის რეზოლუციებში ბიძინა ივანიშვილის შესახებ გაკეთებული ჩანაწერები კატეგორიულად მიუღებელია ქართული ოცნებისათვის. მართველი გუნდი ამტკიცებს, რომ ევროპარლამენტის რეზოლუციები რეალობას არის აცდენილი. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ივანიშვილის წინააღმდეგ ორკესტრირებული შეტევა მიმდინარეობს. ოპოზიციაში კი მიიჩნევენ, რომ ეს არ იქნება ერთადერთი რეზოლუცია, რომელსაც ევროპარლამენტი საქართველოს შესახებ მიიღებს. რაოდენი სამწუხაროც არ უნდა იყოს, ეს რეზოლუციები სულ უფრო და უფრო კარგავს როგორც შინაარსიდან გამომდინარე თავის, ასე ვთქვათ, ავტორიტეტს და ძალას, რაც ძალიან სამწუხარო არის. თვითონ ასეთი, ასე ვთქვათ, არათანმიმდევრულობა, რომლებიც გამოიხატება ერთი მხრივ ფაქტების დამახინჯებაში, მეორე მხრივ სრულიად აბსურდული ხდება ის, ასე ვთქვათ, კამპანია, რომელიც არის გაჩაღებული ბატონ ივანიშვილის წინააღმდეგ, და ერთადერთი მიზანი გახლავთ, რომ როგორმე ადამიანი, რომელიც არის ქვეყნის და საკუთარი ხალხის გვერდჩინდგომი, ამ ადამიანს, ასე ვთქვათ, ამ ადამიანზე მიდის ორკესტრირებული შეტევა. პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, უვიწობასთან ერთად უზნეობასთანაც გვაქვს საქმე ქართულ ოცნებამ, როცა ისე საუბრობს, ჩვენ გავიგეთ გუშინ, რომ მიხეილ სააკაშვილი არის 67 კილოზე უფრო პატარა ცოლის. რას ნიშნავს ეს? 2 მეტრის ადამიანი არის 67 კილო, ნიშნავს იმას, რომ მიხეილ სააკაშვილი არის უმძიმესად, და ამის მერე როგორ ყოფნის ვინმეს იმის ძალა, რომ თქვას, რომ სააკაშვილთან დაკავშირებით დასავლეთი არის ევროპაში, ევროპაში ყვანი, შეცდომაში არის ევროპაში ყვანი.